დიდი სიყვარულით სავსე ხიარული ზრუნავდნენ რომ ყოფილი ჩემ გარშემო ვის ის ადამიანები სადაც დავიბადე და ვინც მე მზრდიდა ეს ნუ მშობლები დაწყებული ცხადია ბებია ბაბუა რომლებიც ფაქტიურად ბებია და ბაბუა გვდიდნენ და ის და მაინც ბებიის გაზრდილი ბავშვი სუ სხვაო მითხრა ერთხელ გურამდო ჩანაშვილმა და გურამდო ჩანაშვილმა ხო ჩვენო ბებიის გაზრდილი ბავშვები რა კარგები ვართო ხო თვითონაც ბებიის იყო ხო ბებიის გაზრდილი და ამას მართლა ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმიტომ რომ როგორც ბებიები ამბობენ ეს არის რაღაცა სხვა უპირობო სიყვარული ის იმზადარიან ყველაფრისთვის როგორ მათი შვილიშვილები იყვნენ ბედნიერები. მე ბაბუა ჩემი ძალიან საინტერესო კაცი იყო, ეს გავლილი ქონდა ეს მთელი რეპრესიები და რაღაცა, მაგრამ ძალიან ნიჭიერი და ესეთი კაცი იყო და ძალიან გაგვილამაზეს ბავშვობა.